Ucrainis prezidentis brzaneba numeri 23 ucue dzalashia Volodymyr Zelenskym Rusetis rogorc teroristuli sakhomtsipos mkhardacheristis kidev 198 adamiani daasamtsira, mat shoris ori kartvelia, erteti Aleksandre Orjonikidzia, is Rusetis natsionaluri media jgupis direktorta sabchos tsevria. Es kompania martavs rusul teliarh Rentevs da gamotsema izvestias mplobelia. Aleksandre Orjonikidzestan es ertad Rusetis natsionaluri media jgupis Directorul საბჭოს წევრია Vladimir Putinis, შვილების დედა წარმოვარჯიშე Alina Kabaeva. Ორჯონიკიძეს უყინავენ ანგარიშებს უკრაინაში, ბიზნესებს ეკრძალება ქვეყანაში შესვლა და ჩამოართმევენ რაც კი გააჩნია. Მეორე ქართველი, ვინც სანქცირებულთა სიაში 15 იანვარს მოხვდა არის შოთა აფხაიძე. Ქართველი ეროვნების პრორუსი პროპაგანდისტი აფხაიძის დასანქცირება უკრაინის შესახებ ყალბი ცნობების გავრცელებას და პუტინის სასარგებლოდ საინფორმაციო ომის წარმოების გამო მოხდა. Გაუგნებულია და ვერ წარმოიდგენდა რომ შავსიაში ორი ქართველიდან ერთი სწორედ ისიქნებოდა. Აფხაიძე ამდრომდე რუსეთში სხვადასხვა კვლევით ინსტიტუტში მაღალ თანამდებობებს იკავებს. Ის კავკასიის ისლამური კვლევების ცენტრის დამფუძნებელია. Ქრიანად მოხდი ყველა სანქციების სიაში აბსოლუტურად, რაც კი ის არსებობს. Გაუგნებული ვარ, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობა ნამდვილად არ უკავშირდება არც anti-Europul, anti-Americul, anti-Ucrainul, sakmeanu, bas, rato mainz da mai ce sancție, bas, ce sinau de gikra, mihebuli, da, mitume, te spiruel, oceul și muhti, este, ca tam sancție, bas, vas, azi, sita, sada, si, Ivani și Uli muhta, kide, da, ramo, de nimeni, mi se gare, da, meor, meot, hebiro, ne bas, acartul, da, tan, sertut gaur că veli, rato mi mace res, rusetis federatis mokalakeo, bara, mă cus rusetis mokalakeo. Es albat gamut sau ulea, mi-e rugur ciuhtevi, ce mi este tocat patriotului poziții, ce ulea și radua critică în Zelenski, simit romat, unde tu omis gaceareva. Zelenskis მთავრობა სანქცირებული ქართველების სიას აფართოვებს. Ამ სიაში პირველი, ვინც შეიყვანეს, ეს ივანიშვილის ოჯახის წევრები იყვნენ. ივანიშვილის ძმა ალექსანდრე რძალი ქეთევანი, დეიდაშვილი უჩა და დეიდაშვილის შვილი ტატე, რომლის სახელზეც რუსეთში ბიზნესები იყო რეგისტრირებული. Ახლა ყველა სანქციების მესამე სიას ელოდება. Იქ შესაძლოა საქართველოში ცნობილი პრორუსი პროპაგანდისტების გვარებიც ვნახოთ. Ყველას, ვინც სანქცირებულია უკრაინაში, ეკრძალება შესვლა, ეყინება ანგარიშები ucrainul bankepshi da konfiskatsias ekvemdebareba mati khoneba romozats ukrainis teritoriaze ploben.